მოდე, გამარჯობა, ჩემო კარგებო. მოვედით გლდანის, გლდანიმულში. თუ გლდანის სიტიმოლია, შეიძლება სიტიმოლი. და მივდივართ კარფურში, საყიდლებზე. როგორც მინიმუმ ორი კვირის მარაგი მაინც უნდა ვიყიდოთ და კიდე რაღაც რაღაცები შევხედოთ. ეხლა რა სიტუაცია იქნება, რა იქნება ფასდაგლებაში, ნახოთ და ავიჩიოთ. აბა, წავიდა. ნახევარია. ხო და ეს კიდე ხალ რაღაცები უნდა ვიყიდო კიდე. მოვედეთ კარფურიდან და დაღლილები და კანცულები, ვიყიდეთ 1 2 3 4 5 6 7 პარკი მარაგი, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ყველაფერი არ არის რაც გვინდოდა და ხალ კიდევ რაღაცებზე უნდა წავიდე ქიმიაზე და ცოტა არძის პროდუქტებზე. ბოსტნეული საერთოდ არ მომეწონა. Da, vidi de. Ai să arici ceveni, vidi de arici în zeu probzeli, că mă gândi de asta stai exa sârva laris. Parat exa sârva laris producti. Exa sârva lari, agar. Da, da, vidi de, mă vis nahod. Santisimos, ioguri, șocoladis. Vidi de, ai să fii zepiri Camila Stalia nu par. Vipi de ze sum zira ce mi fiți da ira cu istuis. Pauși o bistuis hrusti medi. Hahui vipi de sota erti orchilom de. Ai să fii joicos. Panda sau il cam pe tebi, panda e cu adresa cam o idee să fii. Ცივი ჩაი ერთი და მეორე ორივე მე მგონი ანანასის გემოთი. ასევე ვიყიდე, მინდა გავაკეთო ოლივიეს სალათა როგორმე და ვიყიდე კიტრი. ასაწონი მაკარონი, სპირალები. კიტერა, კეფირი. Სოფლის ნობადის სადღაც 4-5-ამდე ღირდა. სანდორა ეს სხვადასხვა გემოებით. ვიყიდე პელმენი.
ძალიან ვიყავ სრელას ფილმები, ნამდვილად ძალიან გემრიელია, გირჩევ ყველას. ამას ახლა შევინახავ მასივარში. ასევე ვიყიდე დროჟი, თურქული ესეთი გემრიელია ესეც. 4 ცალი ჩუპაჩუპსი ვიყიდე ბავშვებისთვის. რა თქმა უნდა, ერთნაირები რომ მე არის ჩხუბონ. ეს ხახი ესე გადავდოთ. მოვიდა მეორე პარკის ჯერი და ტუალეტის ქაღალდი ვიყიდე. საჭირო ნივთია სახლში. 4 ცალი. 2 ესეთი კარაქი ვიყიდე. რაღაცა 4-ლარამდე ღირდა, ესეც ისეთად არ მახსოვს. Bun, pariți, jele, bibaușe, bisuis, ეცეც რა თქმა უნდა, ბავშვებმა ბევრი რაღაცა მაიმუნობა იყიდეს, აბარისთვის მოდიან ჩვენთან ერთად. აი ესეთი ფინური სერველადი ქვია, მე მგონი ამას 11.5 ღირდა, 500 გრამიანი. ეს ნაბავი. აი ესეთი კინდერ დელისები, პატარა ნამსხვრები ვითარი, ესენიც გემრიელია. ვაშლი ვიყიდე, რა ღირდა? ვაშლი ღირდა 75 თეთრი, ეს გამოვიდა 1 ლარის და 10 თეთრის ვაშლი. ეს რა არის? პატარა ნათურები იყიდა ირაკლიმ, რისთვის უნდა ეს პაწია ნათურები? არ ვიცი. ზიანი სოსისები კორასი, კარგი ბიადარია. ბანანი ვიყიდე 7-8 ცალი, 4 ლარის გამომივიდა. ხო, მაწონი 2 ცალი მაწონი ავიღე. აი ესეთი ელემენტები პულტისთვის, სულ გვიჯდება. ვიყიდე ბრინჯი 1. რა ვიცი, ყველაზე ჩვეულებრივ წვიდულობ ჩვენი არჩევანი რაღაცა 3 ლარამდე ღირდა. ვიყიდე არაქისი გვიყვარს. თუ რა ქვია, მიწის ტყილი უკაცრავად, მიწის ტყილი. ფულმოშდება ესენი ერთმანეთში. ეს პარკი გამეხა, ესეც გადავაგდოთ. მაცივაში ჩასალაგებელი რა გვაქვს? მაცივაში ჩასალაგებელი გვაქვს მაწონი, კარაქი და კინდერ დელისი. ეხლავე ჩიტებიც აქტიურად არიან. კიდევ შემდეგ კიდევ ერთი პარკის ჯერი მოვიდა და ვიყიდე. აი ესეთი სტეპის ვარიანტია, ესეთი ტანგოს შოკოლადები, კილო ღირდა 21.95 და 8 ლარის ვიყიდე. კამილამ ძალიან მაინტერესებსო, როგორია თეთრი შოკოლადის გემო და უყიდე ერთი პლიტკა, რომ გასინჯოს მაინც გემო, თუ კი აინტერესებს. ბავშვი იმედები არ გაუცროთ, ესენი ცალკე დავდოთ. თელზის, აი ესეთი კოტლეტები ვიყიდეთ. გემრიელებია ესენი ძალიან. ვიყიდე მამის ბურბული. შაქარი ვიყიდე, ჩვენი არჩევანი, ესეც ყველაზე იაფიანი, 2.40 ღირდა, 5 კილო. 5 კილო შაქარი. ჯერჯერობით პატარა ნუსა ვიყიდე კიდევ ჩვეულებრივ, როგორც მანამდე ვყიდულობდი, ისე ვიმხელა. ვიყიდე დიდგორის ფენოვანი ცომი, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ ხან პიცას ვაკეთებ, ხან ფენოვან ხაჭაპურს მიყვარს. ესეც შევაგროთ მაცივარში, საყინულეში. თეზის კოტლეტებიც იქ შევაგროთ.
სოსისი და ძეხვით შევაგდოთ ჩვეულებრივად დაბლასადმე. შემდეგ რა მოდის? მოდის ზეთის ხილი, ანუ კურკის გარეშე ესეთი შავი, რაღიმ თხოვა პიცისთვისაც და ჩემდე გამთილსაც ძალიან უყვარს. აიღე. სველი სალფეტკები ჩვეულებრივად ყოველთვის უნდა იყოს ჩვენთან, იმიტომ რომ ყველაფერში ვხმარო. აიღე ესეც ყველაზე უმაღლესი ხარისხები შორის ყველაზე იაფასიანია ეს, სხვათა შორის რაღაცა 4-5 ნახევარი, მოკლედ 5 ლარამდე ღირს. ჩემი არჩევანი ესეც 2 კილოიანი, 2 ცალი ავიღე. 2 ცალი, ეს ნაჭრის პარკები ისე მიყვარს. და ეხლა ხო გამოვაცალი და რა თქმა უნდა ეხლა წავა სარეცხში. ესენი ამის შიქთავსი ოღონდ არა. რა თქმა უნდა, ჩემი ტანსაცმელიც ახლა გამოვიცვი და ამასაც ყველაფერს შევაგდებ, იმიტომ რომ მგონია რომ სულ შეჭიანი ვარ ამის მერე. შემდეგ იმიდე აზერჩაი, ჩემი საყვარელი აზერჩაი, ამას ყველას დაყვება, ვერ გამოდის გემო როგორც ვიცი. ბავშვებისთვის ვიყიდე ნური ლისნეი აგადი კენკრის გემოთი. ჩაი ხო ყვართ ჩემებს და როცა ვუკეთებ ცივი ჩაის ვარიანტში ესე ხილის გემოთი ყველაზე კარგი გამოდის, ყოლმე ყველაზე გემრიელი. ასევე ვიყიდე, მოკლედ ჩვენი სუფრა, მე არ ვიცი ჩვენი სუფრას რეკლამას ვაკეთებ დღეს, ჩვენი სუფრის მარილი. ესეც იმიტომ რომ ყველაზე იაფასიანი იყო რა მნიშვნელობა, თქვა მარილში და საფარში და მაკარონში, რაც გადავიხდი, მე მგონია ყველა ერთია. ისევ შაქარი, შაქარს ყველას ერთად დავდეთ, რომ მე ერთად ჩავასხა. კიდე ერთი შაქარი, კიდე ერთი ტუალეტის ქაღალდი, სულ 4 ცალი ავიღე, იმიტომ რომ ისეთი არ იყო როგორც მინდოდა. ფენსის კეჩუპი, მილენას საყვარელი კეჩუპი. კიდე ავიღე ასეთი ბადრიჯნის ხიზილალა, ირაკლის უყვარს პურჟე წასმული. ჩიტებო, ეხლა მაცადეთ 1 წუთი, კარგი? სუ, 2 წუთი რაღაც. კარგი, მადლობა. კიდე რაღაცის ელემენტები, მე მგონი წნევის აპარატის. მილენამ თხოვა რაღაცა სათამაშოალი და უნდა აი ესეთი პატარა ბატარეიკები და მოკლედ ესენიც მაგისთვის. ვაფლი ერთი, აი ესეთი გემრიელია ესეც. ჩაიკა ერთი ზეხვი ვიყიდე ყველაზე ჩვეულებრივი იმისათვის, რომ პიცაზე პიცისთვის გამოვიყენო მე. ამასაც შევინახავ. ოლიფკოვის სლობოდაზე იყო ფასდაკლება და ავიღე დიდი, ეს ვიყიდე რაღაცა 9 და რაღაცა. სხვებთან შედარებით უფროია მიიყო. ესეც პიცისთვის დამჭირდება და კიდე რა ვიცი რაღაცეებისთვისაც, სალათისთვისაც შეიძლება. ვიყიდე სოკო, ესეც პიცისთვის. აბა ჩუ. ჩემი დამჯერი ჩიტები. ქარხნის ყველი ვიყიდე, აი ესეთი. ყველაზე დიდი ნაჭერი რაც იყო 16 და 82 ლიტრა. ჩიტებო. თქვენ ხო ჩემი მეგობრები ხართ? აი ეს პატარა ყველი, ანუ ნახევარი თავი ვიყიდე პიცისთვის. აი ეს მეყოფა 2 პიცაზე. შენი ვრად ამას ახლა გავწინავრო, ახალია დამიხარჯო. ვიყიდე სტაფილოც კიდე ლარი და 50 მივეცი, სადღაც კილო ნახევარი არის უბრალოდ. მაგრამ ბოსნეულის საერთოდ მომეწონა, მინდა გითხრათ, კარტოფილი იყო საზიზღარი, ხახვიც იყო საზიზღარი, ძლიერ ამოვაჩიე ცოტა რაღაცა. ჩუ, თორე გადაგასახლებ თქვენ. შეიძლება პატარა ლირიკული თარგმანი. შემოდი ეთერში. ეს ისედო გადახსი, მოგესალმები მეგობრებო. ჩემგან მინდა ორი სიტყვა დავამატო უბრალოდ იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად უნდა ვთქვა ეს. მე პირადად როგორც ერთ-ერთი რეგიტი მომხმარებელი, ბოლო დროს ძალიან უკმაყოფილო ვარ კარფურის მომსახურებით. და კერძოდ რით. პირველი, როდესაც შევედით მაღაზიაში
და ძალიან ბევრი პროდუქტი ქონდა საყიდი. არ დაგვდა არც ერთი ურიკა. არც ერთი ურიკა, ყველა ურიკა იყო დაკავებული. სანამ არავტეხეთ ერთი ამბავი, არავინ არ იყო ამ ურიკის ამონტანი. როგორც იქნა ამოიტანეს ერთი ურიკა, რომელიც არც ერთი, რომელსაც არც ერთი ბორბალი არ უმშავებდა და ფაქტიურად მიწევდა ძალით, ესე იგი ამ ურიკის ტარება. Ну, кай, გავჩუნდი მაღაზე, აღარაფერი არ ვთქვი. პროდუქტები ხარჯი კიდე რა იყო გაფუჭებული? არჩევანი არ იყო საერთოდ. კარტოფილი იყო სულ. კარტოფილი, წვანე და დამპალი. ხახვი დარჩენილი იყო რაღაც აი ნარჩენები და გაფუჭებული. ბოდიში თუ კაცრად, მაგრამ ნაგავი რა იყო და ყურძენი ნარჩენები. ძის პროდუქტის რიგში მიხვალდა ეს მაცივრის კარები. არც ერთი არ არის გაკეტილი, არც ერთი არ იკეტება. ან რა ასე აქ მაშინ მაცივარს, ხო? ის ძის პროდუქტი იმისთვის არის, რომ შესაბამის ტემპერატურაზე შეინახო ის. და თუ არ იკეტება ის კარი, მაშინ რა ასე აქ საერთოდ იმ მაცივარს. შემდეგ გადავედით თევზეულის რიგში და კაციშვილი არ დგას. ფასები ზეთ ამ ცელოფნებში შეფუთული რაც არის შეფუთვაში. არაფერს არაწერია ფასი. შტრიხ კოდები თუნდა ეძებოდა, ზეთ მაცივარზე არის ეს წარწერები, თვითონ მე დაუძახეთ, ესე იგი პერსონალი როგორ სხვა რიგიდან, იმიტომ რომ ამ რიგში პატრონი აყავდა ამ რიგს, საერთოდ არ იცეს მენეჯერები და მენჩერდაიზერები, ვინც ყავს სადიყურებიან. კაციშვილი არ არის რომ მოხედოს, ეძახი მე გვერდითა განყოფილებიდან მოდის სხვა თანამშრომელი, რომელიც თვითონ არ ეკვება აქ ამ წარწერებში, ანუ რომელი ფასი, რომელ პროდუქტს ეკუთვნის. და ის მერე შენთან ერთად არჩევს და იკვლევს ამას ეს პროდუქტი რა ფასი ღირს. არა, მე ყველა განხორციელებას ხავს თავისი მენეჯერი და საერთოდ. რა თქმა უნდა. და ბოლოს შუბი არაფერს არ უყურებს. ბოლოს, როდესაც სალაროსთან მივედით უკვე და ეს ყველაფერი ნაკიდი ქონდა, უკან მომაბრუნეს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ეს თევზის რა იყო? რა იყო იმას? ხეკის. ხეკი. თავის გარეშე რა. შეფუთული ხეკის თევზი, რომელიც შეფუთულია და წონა აწერია ზეთ პარკზე, მოლარე გინდა თუ არა, ეს არისო ასაწონიო. მივედი მოუგრუნდი განყოფილებაში, იმ განყოფილებაში სადაც თევზეულია, იქ ისე კაციშვილი არ არის. როგორც იქნა, რა ვიცი, ერთი 10-15-იანი ზედმის შემდეგ სხვა განყოფილებიდან მოვიდა თანამშრომელი, რომელმაც ასევე ვერ გაარკვია ამ თევზის ფასი. ამასობაში იქ მოლარესთან ჩვენს გამო, იმიტომ რომ ვერ ასრულებს ოპერაციას მოლარე, დადგა უკვე უშველებელი რიგი და რა არის ეს რანაირი მომსახურება? რა შეიძლება ესე მეგობრებო, რა ძალიან ხო? თორემ რა ვიცი, ესეც შეიძლება მაგრამ მე მგონი სახალხო კონტროლი თქვენს მოგენატრათ. ეს პირდაპირ მიმართავ კარტურის ადმინისტრაციას. ცოტა მოაწესრიგეთ რაღაც რაღაცეები, იმიტომ რომ მომხმარებლები ამაში ფულს ვიხდით და სრული მორალური და კანონიერი უფლება გვაქვს, რომ შესაბამისი მომსახურებაც მოვითხოვოთ თქვენგან. მოდი იცრავ ხნათ, შემდეგ ჯერზე წავიდეთ ორ ნაბიჯში. აგერ ჩვენთან მეტროსთან გაიხსნა დიდი ორი ნაბიჯი. წავიდეთ. წავიდეთ ორ ნაბიჯში, ორ ნაბიჯში. ფასებიც უფრო მომწონს, ბოსნეულიც უფრო მომწონს. რძის არჩ პროდუქტის არჩევანიც უფრო დიდია. მოწესრიგებულია ყველაფერი. აი პატარა ორი ნაბიჯი მაქვს აგვერდით და ისეთი კონტროლია და ისეთი მოწესრიგებულია ყველაფერი. გობოები კიდე ყველაფერს გეკითხებიან, რამე ხوار გითხრა სადრადეს, ან რამე შეხوار დაგეხმაროდა. იქ კიდე კაციშვილი არ გიყურებს, არაფერს ყურადღებას არ გაქცევს. არავინ არაფერი არ იცის სადრადეს და ფასებიც მითითებული რო არის და უფრო დასაწონ რაღაცეებზე. ისინი სულ ინგლისურად წერია. და კოდები უნდა ეძებო, ესე იგი შტრიხ კოდები, სადღაც პატარა ციფრები რო წერია, რო რამენაირად შეათავსო და ძლივს რაღაცა გაიგო სადრაგვის და რამდენივის. ანუ რა ვიცი, საერთოდ არ მომეწონა ამათი მომსახურება. ერთადერთი ორ ნაბიჯში ის არის ცუდი, რომ სალაროები არის ცოტა, ორი მოლარე არის სულ და ნუ იქაც ხშირად სალაროსთან რიგია, მაგრამ გონია რომ აქ საერთოდ არავინ არ არის ხა დიდ ორ ნაბიჯში. ხო, იქ არ ყოფილა, იქ ნახოთ კი. არ ვიცი ხა რამდენად ყველაფერი იყიდება, მაგის გამო ერთხელ უნდა შევიარო და ვნახო, აი იყიდება ის რაოდენობა ყველაფერი რა ჩვენ გვინდა ეხა დაუშვა და 2-3 კვირის მარაგი რასაც ვყიდულობთ, თუ არა ეგ მაინტერესებს ერთხელ უნდა შევიდე. თუ არა და როგორც ვიცი ძალიან დიდია და ხალხი აქებს ხოთაშორის. მოკლედ, მეგობრებო, მე ის მინდა თქვა უბრალოდ ბოდიში რომ შემოვიჭერი ამ შენს ბლოგში. ერთი მინდა გთხოვოთ რომ არი ფიქროთ რომ ჩვენი მიზანია ვინმეს ჩაძირვა ან ანტირეკლამა, მაგრამ მოგმართავთ თხოვნით, დაწმუნებული ვარ რომ ეს ვიდეო გაზიარდება და ნახავს ის ადრესატი, ვისაც ეს ეკუთვნის. ეს ჯანსაღი ობიექტური კრიტიკა და
ძალიან კონკრეტული ვინებებს და შესაბამისი ზომები მიიღოთ, რომ გააუმჯობესოთ თქვენი მომსახურება. ვიცი რომ ძალიან ბევრი მომხმარებლები ყავთ და ასე არ შეიძლება ნამდვილად ხალხს უნდა პატივის ცეთ, თუ ამდენი მომხმარებელი დადის და თქვენ გირჩევთ, ამიტომ გავცი. გირჩიოთ, რომ ჩვენს მოგაქციეთ ყურადღება სათანადოდ და რა ვიცი, ნორმალურად პროდუქტები დაალაგოთ შესაბამის პირობებში და დაეხმაროთ ხოლმე მომხმარებელს, როცა საჭიროა ეს არის და ეს მხოლოდ და უარგისი ბოსტნეული და ხილი კიდე არ დაგვილაგოთ, იმიტომ რომ ნუ არ ვართ ჩვენ მაგის პირსი. ჩვენ გვინდა მხოლოდ ყველაფერი ჯანსაღი, ბავშვებისთვის რა თქმა უნდა ვიტამინები სახე, თუნდაც იყოს ოდნა ძვირი დაუშვათ 20-30 კაპიკით თეთრი, მაგრამ იყოს ჯანსაღი ნორმალური და არ იყოს უარგისი ყველაფერი დამჭკნარი. კარტოფილი იყოს საზიზღარი, მწვანე იყო კარტოფილი. ხო. ხახვი ყარდა ისეთი იყო, მოკლედ რა ვიცი, რაღა გითხრათ მეტი რა. ურიკებზე ხო სულ ყოველთვის პრობლემაა. მე ისეთი პასუხი მოგცა იქ მენეჯერმა, რომ ვაიმეო, ეხლა მოიტანო, გავგზავნეთ ხო თუ ბატონო, მართ რაც მოიტანა, მაგრამ ისურიკაც არ ვარგოდა. ისეთი ბორბლები ქონდა, რომ ძლივს გავქონდა იქით აქეთ, ესე იგი ძლივს ვატარეთ. მოკლედ ილიაშკებიც არიყო და ძლივს ვაიტანეთ. კაი, მოკლედ ვაგრძელებთ ჩვენ. მე ჩოთქები. აი, და გვაქვსო. ვაგრძელებთ აი ესეთი ჯემიანი პეჩენიები. 10 და 95 ღირდა და 5 ლარი ავიღეთ. მილენ არ ამოალაგო დედიკო მეტი არაფერი. ეხლა წადი და ერთი საბანი მომიტანე და ვაჩვენო თავი როგორი საბნები ვიყიდე. ვიყიდე ფასდაკლებით ის საბნები, რომლებიც გითხარით და ის რა ვიცი, მე მგონი ნორმალური უნდა იყოს ხელით. დავიკავე და კარგი იყო. ეს თურქული პეჩენია ძალიან გემრიელია, ესეც მქონდა უკვე დამრადგილი. ორი ცალი ვიყიდე, აი მოკლედ ესეთია, ერთსაწოლიანი. აი აწერია 150 200-ზე, სად ეწერა? არა, არა, ჯერ არა, დედიკო, ხვალ გავამზეურებ და 150 200-ზე, ეს არის ერთსაწოლიანი. ესეთი ვიყიდე ორი ცალი, ორივე შეფიქულია. ფოთაშორის ამისამაინც არჩევანი აღარ იყო, 1-2 ცალი იყო დარჩენილი და კიდევ კარგი მოვაჩვენე. ხო, ესენი უკვე ვაჩვენე დედიკო, ესენი უკან წაიღეთ რა გთხოვ და 2 წუთი მაცადეთ, ეხლა ვე დავამთავრებ და გაჩვენო კარგი. ერთი შენ წაიღე და ერთი შენ. და ეხლა ვე მოგაქცევ ყურადღებას. მე და ირაკლის საყვარელი პრინგლსი პაპრიკით. უსაყვარლესია, ძალიან გვიყვარს. ეს და რაღაცა დაუშვათ ლიმონათი ერთად, რაღაცა კინოს უყურებ და ამავნება პირდაპირ. პრინგლსი მე. რიკო, მაცადე რა ცოტა ხანი გთხოვ. პრინგლსი. მე ჩავლაბრივი ჩიფსი ავიღე. აა ცოტა ტიტელი არის. ხო, ცოტა პაპრიკით თუ ის ციტაკით რაღაც. ეს ნესკაფე კლასიკი 320 მილიგრამიანი, რაღაცა 23 ლარამდე ვირდა. ესეც ერთი თვის მარაგი. აი ეს ფარში, მე მგონი ეს წვეთავ და წეღან. უი, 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 რაღაცაში კიდე უნდა ჩავდო პარკში. წვენი გაზდის. აა ფარში ცოტა ძვირია, მაგრამ ბავშვები რასთან ასე ვქვათ, ხოც არ ჭამენ ჩემები. აა ვამჯობინე რომ ვიყიდო ფარში. გამიცი ხან ტოლმას დავაკეთებ და ხან რაღაცას. ილენა არ ამოიღო დედიკო, ხო, მე თვითონ მასალე, 2 წუთი გამასალე და გაჭმევ, კარგი? შემდეგი, ეს გაჩვენეთ, ეს გაჩვენეთ. აი ესეთი ბავშვების კროკოს ეგერები, აი ესეთი. ოღონდ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ერთი თვის მარაგი და რა ვიცი, ვინმეს არ ეგონოს, რომ ესე ვყიდულობთ რავი დღე გამოშვებით, ან კვირაში 2-ჯერ, 3-ჯერ. არა, ეს არის ერთი თვის მარაგი და რაც ვიყიდეთ, უნდა გავწელოთ, ასე ვთქვათ, მთელი თვის განმავლობაში. რაღაცა დღეს ვიხმაროთ რაღაცა ერთი კვირის მერე და ასე ზოგი საყინულეში მიდევს ხოლმე, სანამ დამჭირდება იქამდე და ასე. ამიტომ ეს არის ასე ვთქვათ თვეში ერთხელ ფუფუნება. შემდეგ შვრის ფანტელი, ბავშვებს ფაფა, ირაკლის ფაფა. აა სულგუნი,
ესეთი არ ვიცი კარგია თუ არა ნამდვილად ვერ გეტყვით ყველი სულგუნის საღამო რავი ესე აწერია 18 ლარი ღირდა არის 800 გრამიანი და ღირდა 18 ლარი და 14 თეთრი ამას გავწევ კიდევ 2.5 კილოიანი თხოვე რომ ახლა ყველაფერია მოყარე მაგრამ მე დავალაგე თხოვე რომ გაენაწილებინა ნახევარ კილოთ იმიტომ რომ ერთისგან გავაკეთებ დაუშვათ ბლინებს მეორესგან გავაკეთებ ტოლმას შეულევ რაღაცებს რა თქმა უნდა და გამოვა აი ეს ერთი ნახევარ კილოებში მივეცი 13 ლარი 12 და 13 ესეც ახლა წავა საყინულეში აგერ ორივე ცალი წავა საყინულეში ახლა აი მე ჩიტებო ამ შუაღამეს რა მოგირიდათ ამ შუაღამეს რა მოგირიდათ ჩიტებო ესეც გასარეცხებში წავა ვინმე რამდენი წყალი გამოუშვა ამ ქარშმა дальше შემდეგი მოდი ცოტა მძიმე პარკი ხელში თუ არ გამისკრა მოდი ეს კვერცხი რა ვიცი კუმისის 10 ცალი კიდევ პატარა ნათურა აი მე ჩიტებო всё ხვალიდან აქ აღარ ხართ თქვენ პატარა ჟელიბონები მივეცი 5 ლარი ბავშვების ხელში ახლა ცოტა მეტი ვიყიდეთ კიდევ ერთი თევზის კოტლეტები ესეც წავიდა საყინულეში კიდევ ვიყიდე ხო აი ესეც მინდოდა დიდი ხანი 3 ცალი ხაჭო აი ესე პატარ-პატარები 2 ცალი ვიყიდე და გავაკეთებ და ქვია მაგას მალუწყლევასო სირნიკებს ალბათ იცით რა არის. იგივე ალადიკები ოღონდ ხაჭოსგან. ხაჭოსგან კეთდება და არის ძალიან გემრიელი. ერთხელ გავაკეთებ რა თქმა უნდა და რა ვიცი, გორი მოგეწონებათ. იმიტომ რომ ჯერ ეგ ერთი ძალიან სასარგებლოა და მართლაც ძალიან გემრიელი გამოდის. აი ესეთი ხაჭო, ამას ცალკე დავდე და ამორთოს ცალკე შევინახავ ესე. რადგან ბავშვები ხაჭოს ისე არ ჭამენ სირნიკებში გამოდის უგემრიელესი აი მართლა და არც იგრძნობა თითქმის მაგრამ გემრიელია ძალიან ამასაც ცალკე დავდე ბავშვებმა მითხრეს იოგურტები გვინდაო და დროზე ამოალაგეო მაგრამ ჯერ ვერ ვხედავ სანდორას ვაშლის წვენი კიდევ კიდევ 2 ლიტრიანი პეპსი ამას შევინახავ ცალკე კიდე ეს უკვე დასაგრებელია ეს დაბლა დავდოთ სადმე არ ვიცი სად უკვეთ მოვნახავ ადგილს ბავშვების რაღაცა ბურბუშელა თუ რაც არის მე მგონი ბურბუშელა ასეთი წვრილი კიდევ აი ესეთი პეჩენი ან გემრიელია ესეც ძალიან აი ეს შიგნით შოკოლადი რო აქვს ასევე კიდევ ცალკე შოკოლადი რაღაცა ტრუფელის ვარიანტია კარტოშკა წერია ზეთ ესე ზღირდა 19 ლარი და 6 ნახევარში ვიყიდე რაც გამოვიდა მე ეს არაჟანი საწყალი არაჟანი კიდევ კარგი არ გასკდა არაჟანი ერთი მაწონი ერთი ვიყიდე თუ ორი ვიყიდე აღარ მახსოვს მაწონი კიდევ ყაზბედის ესეთი ცხრის ლიმონათი ესეც წავიდა მაცივარში შემდეგი მოდის კიდევ კრეკერები ეხლა ამას მე ყველაფერს ბავშვებს დაუმალავ და მივცემ ხოლმე ცოტას რომ ყველაფერი ერთად არ შეჭამონ მოდის კიდევ ესეთი ტუკის პეჩოები გემრიელია ესეც
ხაჭაპურისთვის ვიყიდე, არ ვიცი რამდენად კარგია, მაგრამ აი ესეთი შირაქის ყველი ესეც არ ვიცი კარგია თუ ცუდია, მაგრამ აი წვეთავს უკვე, აი რატო უნდა წვეთავდეს, მაგრამ წვეთავს. ესეც საუკე პარკში შევინახო და უნდა ესეც გავყინო. მე როგორმე ხაჭაპურს გამოვაცხო. გავყინო ახლა ესეც. კიდე მოდის მზესუმზირა ატმარწინა და ბავშვმა გინდა თუ არა გაროხის სუპი მომიხარშო, გამიკეთებ და ვიყიდე გაროხი და გაროხის სალათასაც გავაკეთებ. ესეც გადასაგებია, რომ გახეულია. კიდე და ბოლო პარკი სალფეტკები ვიყიდე, რავი, ჩვეულებრივი ძალიან. კიდე ეს უკვე კამილას ჩიფსია, ლეისი. უარაფრო ჩვეულებრივი. აი მოვიდა ბავშვების აი ესეთი. მე მგონი ხაჭოა, ხაჭოს დესერტი. ბავშვებისთვის ხაჭოს დესერტი. მილენა! ხომ მომეციო და მირცენ ახლა რო შეჭამონ. მირე! მოდი წაიღე შენი იოგურტი. აი ესეთი მოიბა ვიყიდე, მოიბა გამიტარდა, აგერბეთები გვედა წაივიდა ორივესთვის. დიდმა დიდასთან დაჯიქიტე ჭამის კარგი. მე რა შემოდი და ეს წვენებიც წაიღე. მოიბა გატარდა, მაგრამ ხეკი არა როგორ მინდოდა, ხეკი ძალიან გემრიყოდა. ეს გამიტარდა. მე ამასაც რო ახლა სუნი ექნება, ესე ჯობია ფალკე პარკში ჩავდო. ორი უკვე აქვს სუნი. ჩიტებო. ერთი წუთი ჩუნდები. მერე ისევ ლაპარაკობ რაღაცებს. და საერთოდ არ მაცივი. დღეს ცუდად იქცევით რატომღაც. რატო იქცევი დღეს ცუდად ერთი ამიხსენით აბა? მოგენატრათ ლაპარაკი. ხო? კიდევ შაქარი. და კიდევ შაქარი. 5 კილო შაქარი მიყიდე. და ნახოთ აბა მთელი წლის სამყოფი გვექნება თუ არა ეს აგიცნამდილად. შალხას გამოგიწოდებით და ბევრს ხარჯავთ, იმიტომ რომ ხანამთვარი, ხან წვილეული, ხან რაღაცა რაღაცებს ვთვლი ვაკეთებ. ეს მილენას ლეისია, ცოტა ისეთი. მე მგონი რაღაცა პაპრიკის გემოა, ბახარატი აჭერია. კაკაო ვიყიდე ესეთი. ესეც ძალიან კარგი კაკაოა, რესია. ლიმონადი ნაღების გემოთი, ეს პილატის. რომელი როგორ გაგაცხადე? მე ეს პედიკომია. ეს ჭიჭიანია, მიდი შეადგე. ჩემი ოქრო გოგო, რა კარგი გოგო ხარ. მე. აი სანთი ვიყიდე. რომელი როგორ წერე? ეს ზასტიშკა. გრძელი მაკარონი ჩემი საყვარელი. ოჩა, კარგი გოგო ხარ. აი ესეთი შავი ორეოვი. ორეოვი აუ, უკაცრავად. შავი ჩოკოპაი. კარგი გოგო ხარ. შავი ჩოკოპაი გემრიელია ესეც, რაღაც 10 ლარამდე ვიდა 12 წალი. და აი სტარტის შოკოლადის ბურთულები თითქმის 6 ლარამდე ვიდა. იაფი გამოდის ძალიან, 500 გრამი დიდი შეკრა. ესეც კამილას ძალიან ეკვარს. უჰ, მე მგონი ამით დამთავრდა ჩვენი დღევანდელი ისტორია. და მინდა გითხრათ, რომ რა ვიცი, ჯერ ქიმია არ გვაქვს ნაყიდი, ანუ შამპუნები და დეოდორები და ეგეთი რაღაცები, საპნები და რაღაცები. არ გვაქვს ნაყიდი კიდე
კარაკი და რძის რძე მინდა კიდე ვიყიდო 1-2 ცალი მაინც ჯერ და ქათამი ბარკლები დაუშვათ და 1-2 კილო ფარში მაინც 1 კილო ფარში დაუშვათ და 1-6 ცალი ბარკალი აი ასე და ფილეც მინდა 1 ცალი მაინც კიდე 1 კილო ანუ რა ვიცი ალბათ კიდე 1 სულ ცოტა 1-2 ლარამდე კიდე დაგჭირდება მაგრამ ეს მე გეუბნებით რომ ეს არის აი ეს ესე ვთქვათ ერთჯერადი ნაყიდი იმიტომ რომ აი ეს ერთი თვის მარაგი შეიძლება არც კი გვეყოს ეს ყველაფერი და სავარაუდოდ არ გვეყოფა ერთი თვე მაგრამ აი ეს ჯობია რომ ერთხელ მოვიტანო და დავდო ჩემ ყოველდღე მაღაზიიდან ვზიდო აი ესე ვამჯობინებთ ჩვენ რა ვიცი დღევანდელი დღისთვის სულ ეს იყო და ვიღალეთ ძალიან ეხლა უნდა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დავალაგო ჩავალაგო კარადებში და მაცივარში და მოუწესრიგდე მივალაგ მოვალაგო ყველაფერი და ჩაგირთავთ ეხლა ამ ვიდეოს ჩაგიგდებთ რა თქმა უნდა ვინც გვიყურებს გვიყურეთ ვინც ვისაც გამოწერილი არ აქვს გამოიწერეთ ჩვენი არხი და გვიყურეთ თქვენს რა თქმა უნდა თქვენი ლაიკები კომენტარები და აბა მომწერეთ თქვენ სატყიდულობთ და რომელი ქსელი უფრო მოგწონთ, რომელი უფრო იაფია და ასე ვთქვათ, კარგი მომსახურება სად არის. ფრესკოში ვყიდულობდით, ფრესკოც აღარ მოგწონს, იმიტომ რომ ძალიან გაძვირდა. ეხლა აქ კიდევ მომსახურება არ მოგწონს, ხან უფრო ფასდაკლებად ძირითადად რაღაცაზე თუ არის ძალიან ისეთ მნიშვნელოვან რაღაცაზე, მაშინ მივდივარ ხოლმე, მაგრამ ეხლა აღარ ვიცი უკვე. კაი, აბა რა გინდა მაშინ მითხარი რა შეჭამდა მე მაგას მოგცემ, კარგი? აბა ჩემო კარგებო, ჩვენ ახლა უნდა ცოტას დავისვენოთ და თქვენ კარგად იყავით, ხვალამდე გვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. კარგად.